Rustavis Metalurgi Sakartvelos David Qepianis sakhelobis tasis gatamashebis meotkhet finalshi itamashebs. Rustavelma fekhburtelebma zugdidis gundi ganmeorebit matchis damartsxes. Metalurgma Metokes 5 upasukho goli gautana angarishi Kakashvilma gaxsna. Sikharulidzem ki zugdidis kari samjera iqo. Shekhodrashi sabolo angarishi 5-0 Toronjadzem daafiksira. Первый тайм ცოტა უკმაყოფილო ვიყავით, ეთრობა ისიც მოქმედებდა, რომ გასვლაზე მოგებული ქონდათ 2-0. Მეორე ტაიმში უკვე სხვანაირად დაიწყეს ბიჭებმა ფეხბურთის თამაში, ლაღად, თავისუფლად, რომელიც გოლებით აისახა, მე ვთვლი, რომ დამსახურებულად გავიდა გუნდი მეოთხედ ფინალში. ახერხეს 3 გოლი გავიტანე და სავარია გავედით შემდეგ ეტაპზე და რაც უფრო წინ გავალთ, უკეთესი იქნება ჩვენი გუნდისთვის და ვეცდებით მაქსიმალურად წინ წავიდეთ და აღალი მიზნებისთვის ვიბრძოლოთ.